იუსტიციის სამინისტრო მოქალაქეებს ურჩევს სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს მიმართონ. საარჩევნო კოდექსში შესული ცვლილებების შესაბამისად პირი, რომელიც მოიხსნა საცხოვრებელი ადგილის მიხედვით რეგისტრაციიდან, ან რეგისტრაცია აქვს ძალადაკარგულად გამოცხადებული, ან კიდევ რეგისტრირებულია მისამართის მითითების გარეშე, არჩევნებში მონაწილეობის მისაღებად ვალდებულია, იუსტიციის სახლებს 1 აგვისტომდე მიაკითხოს. მათ საშუალება აქვთ რეგისტრაცია საცხოვრებელი ადგილის მიხედვით გაიარონ, ან ახალი პირადობის მოწმობა უფასოდ აიღონ, ან მიუთითონ ფაქტობრივი საცხოვრებელი ადგილი. წინააღმდეგ შემთხვევაში ხმის მიცემას ვერ შეძლებენ. წინა წლების არჩევნებზე სპეციალური უბნები იხსნებოდა უმისამართოების. წელსაც კატეგორია ამორჩეულების, რომლებსაც აქვთ რეგისტრაცია მოხსნილი, რეგისტრაცია გაუქმებული, ძალადაკარგული და ასევე არა აქვთ მისამართი მითითებული, ამ კატეგორიის ამორჩეველს ექნება საშუალება, რომ 1 აგვისტომდე მიმართოს სერვისების განვითარების სააგენტოს, ანუ იგივე რეესტრს და გაიაროს რეგისტრაცია, ან შეუძლია, რომ ფაქტობრივი სამართი დააფიქსირებინოს, შესაბამისად რეესტრის მიერ CSCO-სათვის გადაწოდებულ ამომრჩეველთა ბაზაში ისინი უკვე ასახულნი იქნებიან ფაქტობრივი საცხოვრებელი მისამართის გარეშე.